Ორი ათას რვა წლის შვიდ აგვისტოს ომი ცხინვალის რეგიონში ქართულ ჯარებს ოსეპარატებსა და რუს სამხედროებს შორის დაიწყო ომში რუსეთი ოფიციალურად რვა აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფებიდან მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა ოსეთის ტერიტორიაზე. საქართველოს ომის დაწყებიდან 4 წელი გავიდა 2008 წლის 7 აგვისტოს ცხინვალის რეგიონში რუსი სამხედროებით ზურგგამაგრებულ ოს სეპარატისტებს და ქართულ ჯარშორის საბრძოლო მოქმედებები დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. Ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაზესთან ერთად გამარჯობა. მეცხრე ხის საინფორმაციო სამსახურის ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაზესთან ერთად გამარჯობა. მეცხრე ხის საინფორმაციო სამსახური ბოდიშს იხდის 12 წლიან გამუშობაში დასული უზუსტობის გამო საუბარია სააგენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. წერში ნათქვამი იყო, რომ ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მეცხრე ხის საინფორმაციო სამსახური
შეშილა შეხარაზიშვილი მუშაობს აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავი და ივნისშვილის კუთვნილი მეცხრე არხის სეთერში გაკეთებული განცხადება დელეკომპანიამ დღის 12 საათიანი საინფორმაციო გამოშვება 4 წლის წინანდელი მოვლენების გახსენებით დაიწყო. უჩვეულო ამაში არაფერი იქნებოდა, რომ არა ჯერ წამყვანის და შემდეგ ჟურნალისტის მიერ გამოყენებული შემდეგი ფრაზა რუსეთმა 8 აგვისტოს საქართველოში ჯარები ლეგალურად შემოიყვანა მომხდარს. დიდი გამოხმაურება მოხდა სოციალურ ქსელებში, რის გამოც მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურს ბოდიშის მოხდა მოუწია. რა მოხდა მეცხრე არხსა და სააგენტო GHN-ში და რატომ გაუშვა გადაუმოწმებლად ტელევიზიამ სააგენტოს ინფორმაცია ზურა ხვისტანეგი ამოთ. დღის მთავარი თემა ისევე როგორც ნებისმიერი ქართული საინფორმაციო საშუალებისთვის მეცხრე არხისთვისაც დღეს 2008 წლის აგვისტოს რუსული აგრესია. თუმცა ბევრისთვის მოულოდნელად ბიზინა ივანიშვილის კუთვნილმა ტელეკომპანიამ 4 წლის წინანდელ მოვლენებს ასეთი ინტერპრეტაცია მოუძებნა. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მეცხრე არხის დღის 12 საათიანი საინფორმაციო გამოშვება ამ შოკის მონგრელი სიტყვებით გაიხსნა. მომხდარს უმალვე მოჰყვა გამოხმაურება სოციალურ ქსელებში. ივანიშვილის ტელევიზიის მიერ გაჟღერებულმა ფრაზამ ფეისბუქის მომხმარებელთა უმრავლესობა გააღიზიანა. მეორე ნაწილი კი მეცხრე არხის გამართლებას იმით ცდილობდა, რომ წამყვანმა შესაძლოა უნებლიე შეცდომა დაუშვა. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის მხრიდან შეცდომის დაშვების ალბათობა მალევე გამოირიცხა. 12 საათიანი გამოშვებიდან დაახლოებით 2 საათში იგივე შინაარსის ტექსტი უკვე არხის ჟურნალისტმა საინფორმაციო დაიჯესტში სიტყვასიტყვით გაიმეორა. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. ამის შემდეგ ინტერნეტში უკვე გაცილებით მწვავე შინაარსის კომენტარები გამოჩნდა. სოციალური ქსელების მომხმარებლებმა ივანიშვილის ტელევიზია მოსკოვის ვერსიის გამყარების მცდელობაში დაადანაშაულეს. მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვების ჯერ წამყვანის და შემდეგ ჟურნალისტის სიტყვებმა საზოგადოებაში იმხელა აჟიოტაჟი გამოიწვია, რომ 15 საათიანი გამოშვება უკვე ასე დაიწყო. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ბოდის სიხდის 12 საათიან გამოშვებაში გასული უზუსტობის გამო საუბარია სააგენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. რატომ არ გადაამოწმა ივანიშვილის კუთვნილმა ტელევიზიამ სააგენტოს ტექსტი? რატომ გაიმეორა იგივე სიტყვები არხის ჟურნალისტმა და რატომ დასჭირდა შეცდომის გამოსწორება 3 საათი? ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა მეცხრე არხში დღეს უბრალოდ არის ურვეს. სამაგიეროდ კომენტარი გააკეთეს საინფორმაციო სააგენტო GHN-ში. აქ განმარტავენ, რომ ნახსენებს წინადადებაში სიტყვა ლეგალური ბჭყალებშია ჩასმული. მეცხრე არხმა კი ტექსტის გამოყენებისას შეცდომა დაუშვა. სააგენტომ შეცდომა გამოასწორა, თუმცა ივანიშვილის მეცხრე არხმა ბოდიშის მოხდისას GHN-ის ტექსტის გრაფიკული ვარიანტი მაყურებელს რატომღაც მაინც ბჭყალების გარეშე შესთავაზა. ჩვენ გავიგეთ მეცხრე არხიდან და მივაქციეთ ამას ყურადღება, როდესაც ვიღაცა დაგვიკავშირდა და გვითხრა, რომ ესეთ სიტუაცია არის და თქვენ გაქცევთ, ჩვენ უყურეთ სიუჟეს, ნახეთ ტექსტი და ამის შემდეგ ტექსტი გავასწორებთ. და ახლა ვრცელდება განცხადება, გავავრცელებთ ახლა განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო ჩვენი შეცდომა.
გარდა იმისა, რომ ივანიშვილის ტელევიზიამ საქართველოში რუსული არმიის შემოჭრა ლეგალურად გამოაცხადა, ოლიგარქის არხი რუსეთ-საქართველოს ომის დაწყების თარიღად 8 აგვისტოს ასახელებს. ეს სწორედ ის ვერსიებია, რომლის გავრცელებას ოფიციალური მოსკოვი უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ცდილობს. მეცხრე არხის ამ სკანდალში გახვევას წინ მისი მფლობელის პოლიტიკური კოალიციის კიდევ ერთი საეჭვო გადაწყვეტილება უძღოდა. ქართული ოცნება ერთადერთი პოლიტიკური ძალა აღმოჩნდა, რომელმაც რუსული აგრესიის შედეგად დაღუპული მეომრების ხსოვნის კვირეულში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. მეტიც, ბიზინა ივანიშვილი ერთადერთი პოლიტიკოსია, რომელსაც აგვისტოს ომის 4 წლის თავზე არც ერთ სამგლოვიარო თუ საზოგადოებრივ ღონისძიებაში მონაწილეობა ამდრომდე არ მიუღია. კოლეგებისგან განსხვავებით კი მეცხრე არხის ჟურნალისტებმა ერთკვირიანი გლოვის სიმბოლო წითელი ყაყაჩოს სიმბოლიკა იუარეს სამაგიეროდ რუსული არმიის საქართველოში შემოჭრა ლეგალურად შერაცხეს.